ახლა როგორც მოგახსენეთ, დღეს ჩვენი სტუმრები არიან, ამჯერად უკვე აღარა სტუმრები ვამბობ, იმიტომ რომ თქვენ უკვე იცნობთ მათ, ქალბატონი ლიანა, ქალბატონი ზეინაბ მეტრეველი და ბატონი ოთარ ქუთათელაძე და ვიდრე უშუალოდ ამ საუბარს დავიწყებდე, მინდა რომ ბატონ ოთარს მიულოცო მარჯანიშვილის პრემიის მინიჭება, მარჯანიშვილის სახელობის პრემიისა, რომელიც მან მიიღო სპექტაკლისათვის მარწვის ცივი ტორტი, არა? ამ სიცივეში ახლა ცოტა ცივი ტორტის გახსენება ცოტა ძნელია, მაგრამ მე როგორც ვიცი, იმ დარბაზში იყო სითბო, იმიტომ რომ იქვე იქნა გადაიხადა საზოგადოებრივობამ თეატრის, ქართული თეატრის 150 წელი თუ არ ვცდები და მაშინ მოხდა ამის გადაცემა. მიულოცე ოთარ თქვენს კოლეგებსაც ეს ჩვენი სახელით, ქალბატონ ლიანას სახელით, ქალბატონ ზეინაბის სახელით. დიდი მადლობა. მეგობრებო, ამ დღეებში ახალი სასწავლო წელი განახლდა, თუმცა როგორც გამოიკვეთა, იყო შეფერხებები, პრობლემები სწავლების დაწყებაში მთელს რეგიონში. ქალბატონ ლიანამ რამ გამოიწვიეს, რომ ვიდრე აი უშუალოდ გადავიდოდეთ იმ თემაზე, რამ გამოიწვიეს, რომ აი ეს მოხდა, რომ ბავშვები არ გამოცხადდნენ თუ მასწავლებლები არ გამოცხადდნენ? Valenvas სარგებლობ შემთხვევით, მინდა პირველ რიგში მივესალმო ჩვენს საზოგადოებას, ჩვენს ტელემაყურებლებს და რადგანაც მე ამ წელს პირველად მომიწია ღია ეთერიდან მათთან შეხვედრა, მინდა მიულოცო ეს ახალი წელი, ახალი საუკუნე, უსურვო რომ ეხბედნიერი ყოფილიყო 21 საუკუნე სრულიად საქართველოსთვის და მისი მოსახლეობისთვის. სასწავლო წელი ჩვენ დავიწყეთ მართალია პრობლემებით, რამე თუ არის პრობლემები ერთის მხრივ თვითონ ბავშვები გაუგებრობა მოხდა, ვერ გაიგეს, იყო რაღაცა გავრცელდა ჭორები და მოგეხსენებათ დღეს ჭორები როგორ მასიურად არის გავრცელებული და არის აზრი ასეთი, რომ ვითომ ორშაბათს 29 იანვრიდან უნდა დაიწყოს სწავლა. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ განათლების განყოფილება, ჩავატარეთ თეატრი, გავაფრთხილეთ, რომ 29 იანვრიდან აბსოლუტურად ყველა სკოლაში განახდება სწავლება. და მე ღრმად მწამსვლავი ამ სასწავლო წელს ნამდვილად შევუდგებით, მიუხედავად იმ სიძნელეებისა, რაც გაგვაჩნია, მაინც პედაგოგისთვის დამახასიათებელი რუდუნებით ისევ დაიწყებენ ახალ სასწავლო წელს მიზანსწრაფულად და მაღალი პასუხისმგებლობით. უფრო საინტერესო კიდევ ის არის, ქალბატონო ლიანა, თუ როგორ მოვედით ჩვენი იმ განათლების სისტემით ამ 21 საუკუნეში, როგორ გადმოვედით ამ რუბიკონზე? რა იყო იმ საუკუნეში აი ისეთი მნიშვნელოვანი ქართული ერის ამ განათლების სფეროში ქართული ერისა, რა თქვენ შეგიძლიათ ხაზგასმით აღნიშნოთ, ან რა დაგამახსოვრდათ, რა გადმოყვება კარგი, ან რა არ გადმოყვება კარგი? ისეთი შეკითხვა, ეს ძალიან ხანმოკლე დროში ძნელია ამაზე სრულყოფილი პასუხის გაცემა. თუ საუკუნეს 100 წელს მოიცავს და არ არის ცოტა დრო, მაგრამ აი ჩემს ცნობიერებაში რაც დამახსოვრდა, ეს გაახლავთ ის, რომ მთელი ამ ხნის მანძილზე ჩვენი საქართველო იყო 73 წლის მანძილზე სოციალისტური წყობის, კომუნისტური რეჟიმის ქვეშ და ორჯერ მიიღო დამოუკიდებლობა. ერთხელ ჩვენ ეს ძალიან მალე დავკარგეთ, მაგრამ მეორედ მივიღეთ და დღესაც 21 საუკუნეში შემოვედით აი ამ დამოუკიდებლობით და თავისუფლებით. რასაკვირველია, ამ ყოფამ განათლებაზეც თავისებური ზემოქმედება მოახდინა, რამე თუ მე ვიტყოდი, რომ განათლება არის სწორედ მაჯისცემის გამსაზღვრელი ჩვენი ცხოვრების და ჩვენი ქვეყნის და ალბათ პოლიტიკისაც. და იცით 73 წლის მანძილზე ჩვენ გვქონდა ისეთი ჩამოყალიბებული იდეოლოგია, რომელიც სკოლაშიც ძალიან კარგად ისახებოდა, იკვეთებოდა და არსებობდა ბავშვებში ასაკის დამიხედვით ესეთი ორგანიზაციები, ოქტომბრელების პიონერია, კომკავშირული ორგანიზაცია და ჩვენ ვახერხებდით იმას, რომ იმ პერიოდში ბავშვები აი ასაკის დამიხედვით აი ყოფას იდეოლოგიურად ასახავდა და სწავლობდა. ეჩეოდა, თუმცა იყო ძალიან ბევრი ფორმალიზმიც, რასაკვირველია და საერთო სახე კი მთლიანად იყო იმ ცხოვრებისა ის, რომ მიუხედავად იმისა დღეს ჩვენ ნოსტალგია გვაქვს იმ მატერიალური ყოფითი პირობებისა, რადგანაც მაშინ ჩვენ ის რაც დღეს ფუფუნებისაგნად მიგვაჩნია, ეს ჩვენი ცხოვრების წესი იყო მაშინ და გქონდა ყველაფერი თავის დროზე, ხელფასი, პენსია, სინათლე, გათბობა, წყალი და ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც ამ ხნის მანძილზე ჩვენ მაგივრად სხვა ფიქრობდა, სხვა აზროვნებდა, ჩვენ მხოლოდ ტაშის დამკვრილების როლში გამოვდიოდი და ფაქტიურად
სახელმწიფოსაც და ხალხსაც ფუნქცია ჰქონდა დაკარგული და ეს ყველაფერი რასაკვირველია სკოლის ცხოვრებაზეც იყო ასახული. მაშინ ჩვენ ვასწავლით ბავშვებს ავტორიტეტული მეთოდით. თითქმის არ იყო ბავშვების იგნორირებული იყო ბავშვების უფლებების დაცვაზე ლაპარაკი და არა მარტო ბავშვების უფლებების დაცვაზე საუბარი და იყო ინდივიდუალური გამოკითხვის მეთოდებით და იყო ძირითადად მონოლოგების სახით სწავლება. ჩვენ მე უკვე შევცვალეთ ეს და იცით მე მინდა სანამ ამ სწავლების პროცესებზე მოგახსენებდეთ აღვნიშნო რომ აი როდესაც მოხდა ეს 1989 წელი და ის დიდი ტრაგედია რომელიც ალბათ ჩვენს ცხოვრებაში ყოველთვის ძალიან დიდი ლაქა იქნება სამაგერად აი ამ დიდ ტრაგედიას ისიც მოყვა რომ მოხდა ერის კონსოლიდაცია საბოლოოდ თლიანად გაერთიანდა ერი თლიანად მთელი საქართველო დაირაზმა იმისთვის რომ ჩვენ უნდა თავისუფლება და დამოუკიდებლობა მიგვეღო და ხალხს და სახელმწიფოს თავისი ფუნქცია უნდა აღედგინა და აი ამის მერე რასაკვირველია 91 წელს უკვე ჩატარდა რეფერენდუმი და მოსახლეობამ გამოხატა თავისი აზრი და ჩვენ ვაღიარებთ დამოუკიდებლობა მივიღეთ და ის დღემდეა შენარჩუნებული და ყველაფერმა ამან გარკვეულად ზემოქმედება სასწავლო პროცესზე საახსენო პროცესზეც მოახდინა შეიცვალა უკვე სწავლება ავტორიტეტული მეთოდით ნაცვლად ჰუმანური მეთოდები დაინერგა და უკვე თანდათანობით მიეცა უკვე განსაკუთრებული ყურადღება მიექცია მოსწავლეთა უფლებების დაცვას აქ მეგობრულ დამოკიდებულებას უფროსა და უმცროს შორის უკვე ისე არ არის განვითარებული ბავშვი აი უკვე დღეს როგორც იყო თქვათ იმ პერიოდში მართალია იცით მაშინ ყველაფრის უარყოფა არ შეიძლებოდა იმ პერიოდის არამედ აი მე წერად მოგახსენეთ იდეოლოგია მაშინ სკოლებში არსებობდა ის მოსაწონი იყო თუ არა მაინც არსებობდა დღეს ჩვენს ბავშვებს სკოლაში იდეოლოგია არ აქვს ამ თვალსაზრისით თითქმის არაფერი ისწავლება თუ არ ჩავთვლით რელიგიასა და კულტურას რომელიც მე-7 კლასამდეა შემოღებული შემდეგ ახლა წელს მითოლოგია შემოვიდა მე-8 კლასში მაგრამ საკმარისი არ გახლავთ ეს იმისათვის რომ ჩვენ ბავშვებში ქრისტიანული წმენა ჩამოვაყალიბოთ სარწმუნება და ამასთან ერთად მათი სულიერების რაფინირება მოხდეს მაგრამ ესეც არ არის საკმარისი კიდევ ძალიან ცუდი მდგომარეობა გაქვს იმ თვალსაზრისით რომ ჯერჯერობით ვერ დაიხვეწა პროგრამები ვერ დაიხვეწა სახელმძღვანელოები დავიწყეთ რეფორმა მაგრამ მოგეხსენებათ ახლა ეს მტკივნეულია ყოველთვის როცა ახალი შენდება ის ძველის ნამსხვრევებზე ხდება ამის აშენება და იცით შეჩვეული ჭირიჯობია შეუჩვეულ ხინს და პირველი ნაბიჯები ყოველთვის რაღაცა უნდობლობით არის ხოლმე ეს გამოხატული მაგრამ იცით მაინც მე მინდა ვთქვა ეს ჩემი სუბიექტური აზრი გახლავთ და შეიძლება მე საზოგადოება ოპონენტები გამომიჩნდნენ რომ რეფორმა ჩვენ ძალიან მტკივნეულად დავიწყეთ იცით ჩატარდა ატესტაცია დაიწყო მასწავლებელთა რიცხობრიობის შემცირება შემდეგ მე-11 კლასში საფეხურზე შემოვიღეთ ფასიანი სწავლება რომელიც განათლების კანონს ეწინააღმდეგება თუნდაც გითხრეს რომ ეს იმ ძიმე პირობებით არის გამოწვეული და დროებითი პროცესია მაგრამ საკმაოდ გაგრძელდა იცით ეს პროცესი და აი ახლა ამას დაემატა ისიც რომ უკვე დაიწყოს სკოლების რეორგანიზაცია და ძირითადად იქნება 6-წლიანი ელემენტარული სკოლები 9-წლიანი არასრული საშუალო სკოლები და ცოტა გვექნება საშუალო სკოლები 12-წლიანი აქაც იქნება მაპროფილებელი ლიცეუმების სახით ჰუმანიტარული საბუნების მეტყველო ტექნიკური და იქნება გიმნაზიები სადაც ყოველმხრივ ჰარმონიულად განვითარებულ მოქალაქეს ჩამოვაყალიბებთ და იცით ჯერჯერობით პროგრამები აი მაღალი კლასებისთვის არ არის ჯერ და ალბათ ეს 21 საუკუნის გასაკეთებელი იქნება ასე რომ ჩვენ ბევრი ტკივილებით შევედით 21 საუკუნეში თუმცა არ შეიძლება იმის უარყოფა რომ ვართ დამოუკიდებლები ვართ თავისუფლები ვაშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს მაგრამ იმდენად მძიმეა სოციალური ფონი ბატონო ვასო რომ იცით ხალხს ამის მოსმენაც უკვე აღიზიანებს და აი ეს მონოპოლარი რომ აი ეს ჩვენ დამოუკიდებელი და თავისუფალი მასმედია გვყავს და ესეც რასაკვირველია ძალიან დიდი მონოპოლარია უკვე ამ ყველაფერს აფერმკრთალებს იმდენად მძიმეა სოციალური ფონი რამეთო დღეს გაჩნდა ახალი ფენა ეს არის ღატაკთა ფენა სამწუხაროა მაგრამ ფაქტია რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ამ ფენაში შევიდა მათ შორის რაფინირებული შემოქმედი ინტელიგენცია რომელმაც განათლების კულტურის ხელოვნების სფეროში და წინგად ედგას არა ნაბიჯები აი ეს ფენა შევიდა და აი პარადოქსულია ამისა მაგრამ ფაქტია რომ გაჩნდა ახალი ფენომენი ახალი ქართველი და ეს ახალი წრეგადასული ფუფუნების მქონე ფენა ჩვენი საზოგადოებისა რომლებშიც ძირითადად არიან ის ადამიანები რომლებმაც დიდი ქონება მოიხოჭეს მაგრამ რა გზით ეს ცოტა ძნელი დასადგენია და ისინი წარმოადგენენ დღეს პრივილეგირებულ ფენას რამეთო ქონება მათ ხელშია და ისინი ამით ყველაფერს საზღვრავენ და ამით ყველაფერს აკეთებენ და აი ასეთი ძიმე ფონით შევედით ჩვენ 21 საუკუნეში აი თქვენ ბრძანეთ რომ იდეოლოგია გქონდაო ჩვენო და თავის იდეოლოგია ყველა სისტემას გააჩნია
ყველა სისტემას აქვს მათ შორის აი ამ სისტემას ჩვენ იდეოლოგიის გარეშე შევედია. ხო რომ ეს იდეოლოგია არა მარტო სკოლას ეხება, არამედ ეხება მთლიან სახელმწიფოს და სახელმწიფოებრივ ყოფას მთლიანად. ჩვენ არც სხვა სფეროებში არ გვაქვს იდეოლოგია. მე მგონი ასე ვფიქრობ, რომ ეროვნული იდეოლოგია დღეს თუ შეიძლება ეროვნული იდეოლოგიის გარეშე ქვეყანა წინ წავიდეს. თქვენ რა სიტყვით, ხალბატონო? ხო, მეც ასევე მეულოცავ საზოგადოებას დამდეგ ახალ წელს. რა თქმა უნდა, სასურველია რომ ყოველი ჩვენი მისამება ოპტიმისტური იყოს, მაგრამ ეს ასე არ იქნება, იმიტომ რომ თვითონ ხალხი ცნობს. როგორ უნდა მივესალმოთ და ამის ამებიდანაც იმას მიიღოთ, რაც მისთვის სასურველი იქნება. დაიწყოთ თქვენი სიტყვებიდან, ბატონო რუბიკონი და ალბათ იდეოლოგიას ეხება ეს, იმიტომ რომ როცა მე-20 საუკუნის დასაწყისში ილია მოკლეს, მაშინ საქართველოს თავისი რუბიკონი გადალახა, მაგრამ გადალახა არა ის რუბიკონი, რომელსაც შემდეგი მაშინ ცეზარმა გაიმეორა, მივიდა და დაამარცხდა და ნახავდა, არამედ გადალახა ის რუბიკონი, როცა ფსკერზე დალექილმა ლექმა წამოტივტივება დაიწყო. ამ ლექის წამოტივტივება შემდეგში მოდიოდა იერარქიულად და აი მაშინ დადგა დრო, როცა ზნეობის და მორალის ლექი უნდა ქცეულიყო ხან იდეოლოგიად ერისა, ხან მოწოდებად, ყოველ შემთხვევაში ეს მონაცვლეობა ხდებოდა წლების განმავლობაში. და აი ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს ეს ლექი საკმაოდ მაღალ დონეზე ტივტივებს უმაღლეს საფეხურზე და ჩვენ ამისი ზოგი მეხოთბე ვართ ამისი, ზოგი ტაშის დამკვრელი ვართ ამისი, ზოგი რა თქმა უნდა ნაკლოვანებების აღმოჩენი, მაგრამ უშუალოდ ჩვენის თაობა ვართ, ვინც აი ამას ხდით და ვერ ხდით და ალბათ კარგი ხანი გავა, ვიდრე ამას მოვხდიდეთ. იდეოლოგია, რა თქმა უნდა, ეროვნულობას უკავშირდება. და იდეოლოგია ეს არის ის მრწამსი, რომელიც არანაირ სახელმწიფო სტრუქტურას არ უნდა ემორჩილებოდეს. ეს არის ხალხის იდეოლოგია, ეროვნულობის იდეოლოგია. და თუ ეროვნულობა მომიტევეთ ან სნობიზმად იქნება მიჩნეული დღეს, ან ნაკლებ აი ეროვნულობას დღეს მინდა თქვა, აქვს სირცხვილის გრძნობა. არ ვიცი რატომ, მაგრამ მიჩნეულია რომ აი რაღაცა პატარა სირცხვილის გრძნობა გაგაჩნია მხოლოდ იმიტომ რომ შენ ეროვნული იდეები გაწუხებს თქვა. ჩვენ რა ასპარეზი გვაქვს ისეთი რომ აი ეს ყველა იდეები საქმეებად ვაქციოთ, მაგრამ ხანდახან შეგვრცხვება კიდევაც რომ რატომ ვიღაცამ შოვინიზმი არ დაგწამოს, ვიღაცამ ნაციონალიზმი არ დაგწამოს. ჩვენ უნდა გავხდეთ ევროსაბჭოს წევრები, მაგრამ ევროსაბჭოში ჩვენ ეროვნულად და ერი უნდა შევიდეთ. და არა ადამიანთა მასა, რომელიც უკვე აღარ აქვს, და არა, კი, განვაცხადეთ, ჩვენ რომ ევროპელები ვართ, მაგრამ ჯერ უნდა ვიყოთ ქართველები და მე რომ უნდა ვიყოთ ევროპელები, ხო? ეგეც საფიქრელია, ევროპელები ვართ თუ აზრიელები, ჯერ ეს გასაკვირია. ჩვენი მენტალიტეტი, რა თქმა უნდა, ეროვნული მენტალიტეტი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ როცა ამას აი სირცხვილის გრძნობა ვიდრე გაგვაჩნია და მე-21 საუკუნე ყველა პირობას ქმნის ამისა, რომ ნაკლებად ვიყოთ ჩვენ ამ სირცხვილისაგან დასხეული, ჩვენ რა თქმა უნდა ეროვნული იდეოლოგიაზე ლაპარაკი არ გვექნება. ვერ გვექნება მენტალურად. ან გვექნება და ცარიელ ლაპარაკი იქნება და აქ საქმე არ იქნება. ეს ეროვნული იდეოლოგია განსაზღვრავს მე ყველაფერს. ეს განსაზღვრავს აი ქალბატონმა რომ რაც ლაპარაკა სკოლას. განსაზღვრავს თვითონ ქართულის გაკვეთილს, ეს მშობლიური ენის გაკვეთილი უპირველესი წარმართული სკოლაში. განსაზღვრავს იმ ბავშვის ქმედებას, სულს და გამოიტანს მე თუ ის არ გაიზრდება იმ ეროვნული მრწამსით, რითაც უნდა იცოდეთ, რომ მისი ქვეყნისათვის რა არის თეთრი და რა არის შავი, მე მსოფლიო ასპარეზზე როგორი ინგლისური ენოვანი ცოდნაც არ უნდა გამოვიდეს, როგორი დიდი პროფესიონალიც არ უნდა გამოვიდეს. რა თქმა უნდა, ის იქნება ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი, რომელიც ერთდროულად მოიხადოს თავისი ფესვებისკენ. და ხის კენწეროზე გენიოსიც და ყვავიცის. რითი ვაცნობთ ეროვნულ იდეოლოგიას? რა არის მაინც საფუძველი ამისთვის? აი ქალბატონო ზენა. ეროვნული იდეოლოგიის ყველაზე მყარი ფუძე რა არის? ყველაზე უფრო ღრმა ფესვები. ეროვნული იდეოლოგიის ეს არის ძალიან უბრალო რამე. არ დაკარგო შენი სახე. შეიძლება ხო მაკიაჟი ჩვენ ქალებისთვის უცხო არ არის, ძალიან მოდაშია, ყველაფერი შელამაზება ხვევია ჩვენ. შეიძლება მაგიდის ფეხი შეაკეთო, მაგრამ ის სავარძელით არ გადააკეთო, მხოლოდ იმიტომ რომ მას მაგიდის დანიშნულება აქვს. აი ეს არის ძალიან უბრალოდ, იმიტომ რომ როცა შენ სახეს კარგავ, წეღანი თქვი,
აი იმ სისცხვილის გამო, როცა გონია რომ შენი პატარა ერის დიდი ამბიციური გრძნობები ვიღაცას შეაწუხებს, ვიღაცას შეზღუდავს, ან შენ ამის გამო იმათ დღეს არ მოგიჩენენ მსოფლიო ასპარეზზე, რომელიც შენ გეკუთვნის, ეს ყოველთვის გაგრძელდება ასე. მაგრამ მე ჩემი ეროვნულობა, იმიტომ კი არ მინდა რომ ვიღაცას რაღაცა წავარდა, ან რაღაცა ზემოქმედება მოახდინა, ან უჩვენო რომ გინდა თუ არა ჩემი ნაირი იყოს. არა, უბრალოდ მე დავამაკარბინებ იმ სახეს, რაც ჩემია და რაც მე მაქვს, თორე საქართველოს ისტორიამ განსაკუთრებით მე-20 საუკუნეზე დაამტკიცა, რომ საქართველოს არაფრის დარქმევა არ შეეძლო არასოდეს, პირიქით დაკარგვის დიდი ნიჭი არ უმოჩნდა. და დაკარგა, როცა კარგავ შენ მიწას, როცა კარგავ შენ მრწამს, ეროვნული დაკარგვა, იქ უკვე ეროვნულობა დაკარგულია. აი სწორედ იქნება დაუბრუნდეთ ერთად, როდესაც ხალბატონმა ლიანამ ბრძანა რომ აი რას ვასწავლი და როგორ ვასწავლი. აი ახლა შეიძლება ასე ვიფიქროთ რომ თუ დაუშვათ ბავშვს, რომელიც მთელი მე-20 საუკუნე თითქმის მთელი, იმიტომ რომ 120 წლის თავი შესულდა იაკობ გოგებაშვილის დაბადებიდან. მთელი მე-20 საუკუნე ფაქტიურად ჩვენ ამ დედაენაზე ვიზრდებოდით, არა? აი გადმოდის სახით უკვე 21-ს ვიწყებთ. და როდესაც დაუშვათ ილიას აღარ ვასწავლით, რომ ჩვენ ვასწავლით და არც იქნება ის რომ არ ეს მოხდეს, მაგრამ გავს უკვე ასეთი მოსაზრებები, რომ აი თქვათ ილია, აკაკი, ვაჟა, გალაქტიონის იმ საუკუნეს ჩავაბაროთ და ახალი საუკუნე ვისი დაიწყოთ, მაგას არავინ არ გვეუბნება. უბრალოდ ვითი იცვლება, ამას არ ამბობენ. მთავარია რეფორმები ყველაფერში და მათ შორის შეხედულებებში, დამოკიდებულებებში, იდეოლოგიაში და მოდი ასე გავაკეთოთ, რომ არ გვინდა ის და რა გვინდა ჯერ არავინ არ იცის, მათ შორის მანც ვინც აი ამ მოსაზრებას აკეთებს. თქვენ როგორ ფიქრობთ? ნახეთ უბრალოდ ბაბათი ჩაგერთული საუბარში. უბრალოდ ნახეთ და აიღეთ დღევანდელი დედა ენა. მორჩა ეს ყველაფრის დამამტკიცებელი, არაფერი კომპიუტერები, რაღაცა ვიღაცის მონაფიქრ უგომა თავში რო უდებთ ხოლმე რა თვლები, იმისი ჩანაწერები და სად არის იქ იაკობ გოგებაშვილი არის? გამაგებინებ თუ არის, მაშინ კი ბატონო, რაც გნებავთ ისეთ ვიდეო, მაგრამ რო არ არის, აი ეგრე ვასწავლით. ეგ არის რეფორმა. იქნება ვინმე ჩაგვითვალოს იმაში, რომ ეს წარსულია უკვე. არის ბატონო ვასილი. აია წარსულია. აი თითი წარსულია და ეს კომპიუტერი მომავალია. ესეც არ არის, იცით, აი ბატონო ვასილი, ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ რეფორმას გავდივართ და ახლა ხდება რეფორმა ყველა სფეროში და განსაკუთრებით განათლების სისტემაში. ნუ გასაკვირველი მე თვითონ აღნიშნე, რომ ძალიან მტკივნეულად დავიწყე და ახლა იცით, ჩვენ გზაზე ვართ და კიდე ამის მერე რა გველის არავინ არ იცის, არა? მაგრამ ფაქტი ერთია, ახლა ჩვენი პედაგოგების უდიდესი კორპუსი, ახლა პედაგოგები კიდევ ეს უდიდესი მასაა ჩვენი საზოგადოებისა. აი ღრმად მწამს რომ ყველა გაილაშქრებს იმის წინააღმდეგ რომ ჩვენ არ ვასწავლოთ ბავშვებს შოთა, ილია, აკაკი, ვაჟა. ეს ის სიბრძნეა და ის ადაწესებია, რომელზეც ქართველი ყოველთვის უნდა იზრდებოდეს, რომლის იგნორირებაც არ შეიძლება ცხოვრებაში. თუ არა, აქ ძალიან კარგად პლანა ხალბატონმა ზეინა მაიცით, მაშინ ჩვენს თვითმყოფადობას ყველაფერს ეროვნულს დავკარგავთ და ეს არ შეიძლება. ახლა ცივილიზაცია ძალიან კარგია, მაგრამ მასთან ადაპტაციაში უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს სოფლიო მასშტაბით ჩვენი ინტეგრაცია ყველა ცივილიზებულ ქვეყნებთან, მაგრამ არა ისე რომ ჩვენი ორიგინალური და ეროვნული დავკარგო და აი მე ღრმად მწამს რომ აი დაახლოებით ჩვენი პედაგოგების უდიდესი ნაწილი ბატონო ვასო ესე აზროვნებს. აი ეს ახალი დედაენა, ეს ყველაფერი ექსპერიმენტის სახით შემოდის, მაგრამ იმ ძირძველ დედაენას, სადაც 12 წელი რო იაკობ გოგებაშვილმა აი იპოვნა იმისთვის რომ რამენაირად როგორ აეწყო არბანი და შექმნა დედაენა და რომელმაც დღემდე მოგიყვანა და მასზე აღიზარდნენ შესანიშნავი თაობები და ჩვენი ღირსეული წინაპრები, მე ეს ღრმად მწამს რომ ჩვენ ამას არასოდეს არ დავკარგავთ. თუმცა უნდა გავილაშქროთ, იცით, აი დღეს იმდენი საერთაშორისო ტერმინოლოგია უბრალოდ დამკვიდრებული რომ თითქმის ქართულ სიტყვებს აძევებს. აი აქედან უკვე იკარგება ჩვენი ენა, ხო? ენა კიდევ ჩვენი კულტურის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. აი ამიტომ ამას ჩვენ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ, მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში ბევრს არაფერს უსაყვედურებს კი მესმის, რომელი ქართველი პედაგოგი ეთქვის, რომ არ ისწავლოს ვაჟა-ფშავა და ილია და არ ასწავლოს ისე როგორც მაგრამ ზემოდან თუ შეცვალეს თქვენ იმას ძანებთ. არა, არც ზემოდან არ ვიძახ. აქ არის რეალობა. 10 წელი სწავლობს ბავშვი სკოლაში, ხო? ყალიბდება პიროვნება და როცა უნდა გამოვიდეს და აი ეს მრწამს, ეროვნული მრწამსი, რასაც თქვენ გამოიტანოთ გარეთ, ხედავს რომ მას კომპიუტერის გარდა აღარ ჭირდება, აღარ ჭირდება, აღარ სვაზე ჭირდება. მაშინ
ამაზე გეთახმებით. რატომ 20 წელი? ხო შეიძლება სხვა რამე ისწავლო. აი წინააღმდეგობაც ვიძახი რომ სახელმწიფო თუ არ შექმნის იმ პირობებს რომ დაარწმუნოს ის ქართველი ბავშვი რომ მეოთხე კლასში, პირველ კლასში აია უნდა ისწავლოს და მე-9 კლასში ვაჟა იქნება თუ ილია უნდა ისწავლოს, იმიტომ რომ მისი პიროვნული აგებული მონუმენტალიზმი, მისი პიროვნული მონუმენტალიზმი მოხდება თვითონ აი ამ სახელმწიფოში განხორციელდება როგორც პიროვნება, ეროვნული წამსის მქონე პიროვნება, მაშინ ის თვითონ რომ უნდა ვისწავლო, მაგრამ როცა ხედავს რომ ის აღარ ჭირდება არაფერი. ოფიციათაც არა, ის ზედმეტად და რაღაცა სამშვენისათაც კი აღარ გამოდგება. მოხდეთ, მაშინ იქით თუმცა რომ მას ამერიკული კოლეჯებისა და ინგლისური კოლეჯების მომრავლება, იმიტომ რომ აუღეს რომ ეს ჩვენთვის საკმაოდ კარგი ხილია. და ჩვენ ამას ძალიან აღარაფერ შეადგენთ რომელი საქმე, თორე სკოლა ასწავლის და შეასრულებს ის თავის დანიშნულებას, იმიტომ რომ როგორც ავნაუა, როგორც ვერაული ილიას ვაჟას სკოლაში განსაკუთრებით და ბაღში თქვა, ბაღიდან დაწყებული, მაგრამ აი მერია თავი რომ ვეღარ იყენებს ამას და ერთხელაც შეიძლება ქართულმა ბავშვმა თქვას, რომ ქართველობას ვერ გამოიყენებს როგორც პატარა ერის შვილი, იმიტომ რომ ამის შერწყება, სიმპტომები ემიგრაციაში უნივერსიტეტში იმიტომ გადის სწორედ დაგვიბრუნდება ახლა კემბრიჯში და საქართველოში ვერ გამოიყენებს, ეგ არის უბედური რეალიზაცია არ მოხდა. აი იმ ეროვნული წამსა წეღანაც თქვი და ვიმეორებ, რაც ჩვენ გამოჩინია, აი ფესვები და ყოველ ჩვენ, მაგრამ ეს იშლება დროთა განმავლობაში. ზოგი სკოლის შეწყობით, ზოგი ჩვენ შეწყობით, მერე სახელმწიფო სტრუქტურა ამ გაჭირვებით, ამდენი პრობლემებით. თუ ამის რეალიზაცია არ მოხდა და პიროვნება არ განხორციელდა, მე ამ წუთში პასპორტის მიხედვით კი არ ვამბობ, მე ვამბობ გენეტიკურად, როგორც ქართველი. მაშინ დაკარგული იყო. გამიშველება. სხვადასხვაის, როდესაც ჩვენ შევეხეთ განათლების პრობლემებს და ეს რა თქმა უნდა ეს პრობლემა, რომელსაც შეიძლება გაუთავებლად და ძალიან დიდხანს და საჭიროც არის ადამიანმა ისაუბროს. შეიძლება ჩვენი მაყურებელი ფიქრობს, რომ ჩვენი თემა გადაცემისა იყო კონკრეტულად განათლების. მე რა მინდა მოგვითხრა. როდესაც ახალგაზრდა ბუში, შედარებით ახალგაზრდა, ესე იგი შვილი ბუში მოვიდა ამერიკის ხელისუფლების სათავეში, მისი პროგრამული პირველივე პუნქტი იყო ის, მე განათლების რეფორმა მინდა ჩავატარო. განათლების რეფორმა ამერიკაში ისედაც ჩატარებულია, როგორც ჩანს იმათ ის არ აკმაყოფილებთ, რაც მიღწეულია უკვე და უფრო წინ და წავიდნენ. ამასთანავე გორს ესტუმრა ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი, რომელიც განათლების რეფორმებთან დაკავშირებით სხვადასხვა მაშინ დავესწარი მე ამ შეხვედრას გორის პედაგოგიურ კოლექტივთან. და ის გვერდებოდა ჩვენ დახმარებებს, გვერდება პედაგოგების გავლას, თქვა პრაქტიკის ამერიკაში და წერან ჩვენ მანამდე საუბარს დავიწყებდით. მე მგონი მაშინ გამოვთქვით ეს აზრი და არ მინდა რომ ის დაიკარგოს რომ. ეცეთ განაიმას ვამბობ რომ არ გვჭირდება უცხო გამოცდილებათა მიღება, მაგრამ მთლიან დაყრდნობა უცხოეთის გამოცდილებაზე და ეროვნული კონტექსტიდან გამოსვლა ეს არ იქნებოდა სწორი. აი ამიტომ რა კი იმ პრეზიდენტმა ეს თქვა, რატომ არ უნდა დაგვეწყოთ ჩვენ უშუალოდ და მე-20 საუკუნეში უშუალოდ დამდგარიყო პირველ რიგში განათლების სისტემის რეფორმა იმ გაგებით კი არა, როგორც ჩვენ ვატარებდით ამ რეფორმებს და მე ასე მგონია ეს ჩემი მოსაზრებაა, რომ ის ატესტაციების და ამით არ ხდება, რეფორმა ხდება მისი ძირეული არ დაქმნით განათლების მთელი სისტემისა, რომ სწავლება უფრო ეფექტური გახდეს. ესე უფრო ახლოს მივიდა. ეროვნულ ფესვებზე გახდეს. ეხლა ეროვნულ ფესვებზე და ამერიკანიზაციის ფესვებზე არ უნდა. და მხოლოდ ის მომენტი რომ დავუშვათ ახალ დედაინაში, აი ბავშვი რომ ამბობს ბავშვი რომ დაიკარგა თუ გახსოვდა, მე ეუბნებიან ვისი ხარო შენო და ისე დედავინარისო შენო და იცით რომ დედა ჩემი აი ყველაზე ლამაზია იყო იქ დედაინაში იაგოგბაში ეხლა წერია ყველაზე უკეთესია. მე არ ვიცი ეხლა რა მოსაზრებით ჩაწერეს იყო უკეთესია, მაგრამ აი ბავშვისთვის გაცილებით უფრო კარგი საქმეა, იმიტომ რომ ბავშვს მეაჩნია რომ დედამისი ყველაზე ეს ერთი მხარე, მაგრამ ეს მხოლოდ განათლების სისტემა არ არის. აი როგორ მოვედით ხალხო 21 საუკუნეში? რა სტრუქტურებით მოვედით? კი ბატონო, დამოუკიდებლობა კი ეს ფორმალური მხარე, იურიდიული მხარე. როგორ შემოვედით? შემოვთარ, შენ არაფერი გითხრამს იმის შესახებ თუ დაუშვეთ, აი შენ როგორც ხელოვნების წარმომადგენელმა, შენი ლამაზი თეატრი, შენი ლამაზი მსახიობი, მე მხედველობაში არ მაქვს მხოლოდ გორის თეატრი, მე შენი თეატრი ყველა, იმიტომ რომ ყველა თითქმის საქართველოს თეატრი ყველა და ურთიერთობის თეატრი. როგორ მოვედით? აი როგორ მოვიდა შენი ხელოვნება მე-20 საუკუნეში და როგორ დაიწყო 21 საუკუნე? მიდრე იმას შეგეკითხებოდეთ, რას ფიქრობთ საქართველოს მომავალზე მეთქი და ეს კითხვა დადგება. მეც ასე რესპონსად მინდა მაპატიოს ჩვენმა ტელემაყურებელმა მინდა
აი მე-21 საუკუნეში შეგობოღებას ილოცავთ. აი უკუნეთიდან მეორე უკუნეთში გადასვლას. და მინდა რომ მაინც ადამიანი მაინც ფანტაზიით ცხოვრობს, რაღაცა სურვილები აქვს, იქნება ხვალ რაღაცა მოხდეს და ღმერთმა გაგიმართლოს. რაც მე ამდენად მეეჭვება. ჯეობადულო კლასიკო მაშინ როდესაც სიტყვაც იყო, პურიც იყო, შუქიც იყო, საჭმელიც იყო, მე არ ვიცი ახლა რატო ქვია იმას მე ნოსტალგიას არ ვამბობ. თავისუფლებაც საკმაო იყო, ვიღაცის ხახაში ვიჭეკით. მე რაღაცნაირად მოხდა რომ კი ძალიან კარგი იყო ეს დღეს სხვათაშორის როდესაც მეშევიკები გარბოდნენ ჟორდანიას მთავრობა რო გარბოდა და კომუნისტები რო შემოვიდნენ მაშინ თურქებს ეჭირათ მთელი აჭარა არ გაიქცნენ მეშევიკები და ბოლშევიკები და მეშევიკებმა გადაკოსდეს ერთმანეთს შეუწიეს თურქებს და გააძევეს ბათუმიდან და აი მაშინ გამთლიანდა საქართველო ეხლა როდესაც აი ძალიან ქალბატონმა ბრძანა აბსოლუტურად ვეთანხმები რომ აი მთელი ერი ფეხზე დადგა შემართებით ვიყავით გავყიოდით ზვიადი გავყიოდით დამოუკიდებელი საქართველო მივიღეთ დამოუკიდებელი საქართველო ვითო მეამჯი რას ვეძახით დამოუკიდებელი საქართველოს ერთი ლომის ხახიდან გამოვედი და 9 ლომის ხახაში შევძვერეთ და ყველა თიც ჩვენ გვიქნებს ამას არ გააკეთებ იმას არ გააკეთებ სალამს არ მოგცემ იმას არ გააკეთებ კარგი რა ვინაყოფილ ხართ თქვენ ქართული არის სწავლოთ სწავლა ვიღაც თავიანთ შვილებს აგზავნიან საზღვარგარეთ დაამთავრებინებენ იქ პარიზში მაშინ რა ქვია ამერიკაში გერმანიაში ჩამოდიან და უკვე განა რა სწავლობენ ისეთ შოთა რუსთაველზე დიც რომ აქეთ უკვე თითის კედებით ჩამოდის იქიდან აი ნახეთ მე იქ დავამთავრე და რო დაამთავრე რა დაამთავრე რა საფრთხილად რო განათლდი ეგ არის საქმე ჩამოდის მე ის საფრთხილად განათლებული და იძახის რომ რა საჭიროა ქართველი გეწეროს პასპორტში რა საჭიროა მამის სახელი გეწეროს რა საჭიროა საქართველოს ეროვნება რა საჭიროა აბა ვერ გავიგე ინკუბატორში თუ არ დაბადებულები ბატონო კი ბატონო მაშინ თქვათ რომ ჩვენ და ინკუბატორის კვერცხები მე გამოჭიკავთ ამ ინკუბატორის ციცილებს და აღარც მამა უნდა იცოდე აღარც და უნდა იცოდე აღარც პაპა უნდა იცოდე აღარც არა უნდა იცოდე და უნდა იცოდე მარტო შენი თავი მე დამდობა აღარ იქნება აღარც მეგობრის მეუღლეს აღარც დიშვის აღარც აი ეს არის ქართველი ეხლა აი აქეთკენ მივდივართ და ეს არის ყველაზე საშიშროება ბავშვებიც აქეთკენ მიდიან ხალხო ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია ჩვენ დავარ ტრაგიკული ამაზე დიდი ტრაგიკული ერი მე სოფლიოში პაპუასების იქითკერო ჯერ კიდე ტიტულები დარბიან ის царბო კი ბატონო შიფშისაც აიტანს ქართველი კაცი გაჭირვებული იყო ძალიან ხშირად იმიტომ რომ ის თავს იცავდა და არავის არ ესხმოდა და ხალას არავის გადამღებულობდა ძირითადში ამაზე ყველაფერს აიტანს მაგრამ ეს რა არის სული წამართვა სხვადასხვა ჩეხოსლოვაკიაში რევოლუცია რომ მოხდა იქ იყო ერთი პიესა მიდიოდა ასეთი წვები იყვნენ პოლიტპატიმრები იყვნენ და ერთი ამბობდა რომ აი რუსი მოვა და ჩვენ ამ ბორკილებს შევხსნის და მეორე თქვა რომ ამ ხელზე კი შევხსნის ბორკილებს მაგრამ სულზე დაგვადებენ ბორკილებს და იქიდანვე იხულა ხალხმა წამოვიდა და თეატრზე დაიწყო რევოლუცია ეხლა გამაგებინეთ როგორ მოვიდა თეატრი დიდი წარმატებები დიდი დიდები გაციებული გაყინული დარბაზები უშუქობა სანთლის შუქი ლამპის შუქი ესე იგი არაფერი პირობები უხელფასობა ყინავენ რას ყინავენ ეს ხალხი მე არ მესმის გასულ რატო თვითონ არ იყინავენ ამ ხელფასებს მაინც საწყალ ხალხს და საწყალ პენსიონერებს უყინავენ ეხლა არ შემიძლია მე არჩევნებზე გავდივარ და არც პოპულისტურად არ მინდა რომ ვიღაცა ამარძე პოპულარული ხელფასებზე ლაპარაკი ისე მიეჩვენა ძალიან მოძიებულები პარლამენტის წევრები იქნება ცხელ ადგილებში გავაგზავნოთ რომ
თქვენი აუდუღდეთ და მე აღარაფერი გაყიდულ. რაკლი ადუღებას ოთარ არა ვიდრე გული აქვს გაყიდული უზნაკლია როცა გული აქვს გაყიდული იქნება სისხლი ისე მოძრო გულის ცაგერიშვილია ის ხელფასი არ გაყიდულ რასაყინავენ გამოდი. ეხლა ამბობია თუ მანამდე საქართველოს არაფერი არ შეიძლება ვიდრე თითოეული ქართველი იმას არ იტყვის რომ ერის სხული მაჩდეს სხულას მეწოდეს მის წანჯვით სული მის ედით და უბედობით დამედაგოს წარედგული მანამდე საქართველოს არაფერი რამდენი პრეზიდენტიც არ უნდა იყოს გამოვა პრეზიდენტი ბატონო ბოდიში მომიხდია დაბადების დღე ქონდა ამ ორი დღის წინ მართალი არ დაგპატიჟა მაგრამ ყოველ შემთხვევისათვის და გამოვა და ერთ სიტყვაში 10 გატყუებს მე ეს არ მესმის რა გამოვა დაგჭირდება ერთხელ ორ წელიწადში უნდა ვიყოთ ჰოლანდია მერე გამოვა ნორვეგია უნდა ვიყოთ მერე ავსტრია უნდა ვიყოთ მერე გერმანია სად არის ეგრე სად არის ჩემაშვილიშვილი ბაკიცის გადო მითხარ რომ ამდენი წელიწადი უნდა მოიწვიდო ფეხებით უნდა დაგჭიდო ბატონო ჩამოვე თუ შემიძლია დავეკიდები თუ არა და გადავხვდები და ისეთ ბევრი იხჭობს ასე რა და თოკებს ყიდავენ მაგრამ უბედურება ეს არის ამ საწოდავ ჩვენ თავრობას გასათრული თოკიც არა რო იყიდო რომ არ გაგიწყდეს აი ამასთან მე მოვიდო ქუთაისში ვიყავი და ჭიჭიკია ეუბნება ბურთღონიას ბიჭო გეიგე ბიჭო რა მოხდარა ბურთღონია რა მოხდარა ბიჭო და ამ ჩვენ პარლამენტარებს ბიჭო გაუქმებიათ სიკვდილით დაჯა აი რასა მოხდა ხო მაგრამ სამაგიეროდ შიმშილით დაჯა შემოუღიათ აი ასია ხალხი უკვე ლაპარაკი გარდაბაგისა კაცო მარტო ეგრა არის ია წარმოდგენა არა მაგრამ რითი შევედით რა შევედით რომ სად შევედით ქრონოლოგია ისტორიული ასეთია ესე იგი დადგა 21 საუკუნე თორე ჩვენ არსად არ შევსულა ჩვენ სადღაც მე არ ვიცი ჯერ კიდე 9 წელი რო იყო მე მგონი იმ საუკუნეში არა ძალიან შორსახვედი ხო ცოტა აქეთ წამო არა ქრონოლოგიურად კი 21 საუკუნეა მაგრამ მე სადღაც ეხლა მე-18 აღარ არის მე-18 საუკუნე არა როგორ კი საბეს მე-18 საუკუნე როგორ ვიკეთებ ამაშია საქმე ესე იგი ყველას დაკრულზე ჩვენ არც ეკვავდა დამოუკიდებლები ვართ და როგორ ავართ და გამაგებინეთ ისი დამოუკიდებლები ისი თავისუფლები თავისუფალი მაშინ ახარ როცა გაქვს ეკონომიკა როცა გაქვს სამსახური ხალხს რო დაასახნო ადამიანად რო იგრძნობს თავს მაშინ ახარ დამოუკიდებელი თორე თუ კი ადამიანი არ ახარ ერისთვის არ ზრუნავ მომავლის ბავშვებისთვის არ ზრუნავ აი რანაირი დამოუკიდებელი სახელმწიფო ხარ ეს გამაგებია მოდი ჩვენ ვუახლოვდებით იმ ფინიშისკენ მივდივართ სადაც უკვე უნდა დაისვას ერთი კონკრეტული კითხვა რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ამოვწურავდით იმას და საერთოდაც ნაწილიც ვერ თქვით აი ამ სიტუაციაზე რაც დღეს არსებობს ჩვენთან მაგრამ ერთი ნამდვილად კონკრეტული შეკითხვა მავსმენ თქვენთან და მე ძალიან გთხოვთ რომ ვიყოთ გულახდილი როგორც რამდენიმე ჩავედიოთ ერთ-ორ წუთში როგორ წარმოგიდგენიათ საქართველოს მომავალი ვიდრე ჩემს მოსაზრებას შემოგთავაზებდეთ ბადრობას იცით არ მინდა რომ ესეთი ძალიან რა ვიცი რა ვთქვა ძიმე ფონი შეიქმნას არ მინდა ესეთი პესიმისტები დავრჩეთ და ალბათ იმედი არ უნდა გადავიწუროთ იცით უიმედოდ ჩვენმა მტერმა იცოცხლოს და იმედი ყველაზე გვიან გვხვდება ადამიანში და მიუხედავად იმისა რომ აღნიშნე მე და რასაკვირველი აქ დანარჩენებად ძალეს რომ 21 საუკუნეში ჩვენ ძალიან მძიმე სოციალური ფონით შემოვედით მაინც მინდა რომ ვიყო ოპტიმისტი და რატომღაც 21 საუკუნე წელს თქვი კიდევ ვიმეორებ საკმაოდ დიდ პერიოდს მოიცავს 100 წელს და იცით თუ ესე გავაგრძელეთ ნიშნავს რომ საერთოდ აღარც ერი იქნება აღარც ქვეყანა იქნება და მთლიანად მიწისპირიდან აღვიგვევით მაგრამ მე ესე არ მინდა ამიტომ მე ცოტა ოპტიმისტურად ვიტყვი და თქვენ დანარჩენი შეიძლება უფრო რეალისტები იყოთ თქვენ სხვანაირად აღიქვით მე მინდა რომ 21 საუკუნე იყოს ისეთი ეს მინდა და სურვილია და მინდა ეს სურვილი რეალობადაც იქცეს რომ ნახო ჩვენი საქართველო გამთლიანებული ის დაკარგული ტერიტორიები ნახო შემოერთებული ნახო ერი გამთლიანებული როგორც ბატონმა ალთარმა ბრძანა რომ ეს პლურალიზმა დღეს იმდენად დააშორიშორა ჩვენი ერი და ისე დაგვაცალცალკევა რომ გათითოგაცებული და საშოვარს გადაგებულია დღეს ქართველი ჭაბო ამირეჯიბის არ იყოს იქნებ რაღაცა საერთო ენა გამოძებნო და ისე გამთლიანდეთ მიუხედავად ჩვენი სხვადასხვა პოზიციებისა ეს ბუნებრივია ასეც უნდა იყოს და ჩვენ ამას უნდა ვცეთ ერთმანეთის აზრს პატივი
მიღწეული. მინდა იყოს ისეთი ქვეყანა, სადაც აღორძინდება განათლება, კულტურა, ჯანდაცვა, სპორტი, სოფლის მეურნეობა, მრეწველობა, ჩვენი ცხოვრების ყველა სფერო. და იცით, მე მაგონდება ბატონო ვასო 90-იან წლებში ერთ-ერთმა რუსმა ცნობილმა კორესპონდენტმა იაპონელი მთავრობის წარმომადგენლისგან ინტერვიუ აიღო და უთხრა, რომ რატომ არის თქვენი ქვეყანა ასეთ ძალიან მაღალ დონეზე განვითარების მხრივ და იმან უპასუხა, ეს იმიტომ, რომ ჩვენ განათლებას უპირველეს საფეხურზე მაღალ დონეზე ვაყენებთ და სანამ თქვენთან ნასუფრალით არ იქნება გამოკვებული განათლება, თქვენ ყოველთვის ამ დონეზე იქნებითო. და იცით, და ესე იგი მე მინდა ვთქვა, როგორც ბუშმა დაიწყო, ვთქვა, რომ აი 21 საუკუნე განათლების აღორძინებით დაიწყოს. რამე თუ ეს არის საწინდარი, რამე თუ იცით, იაკობ გოგებაშვილი ბრძანებდა, რომ ერის საარსებო ბრძოლაში გამარჯვებისათვის აუცილებელია ცოდნა და განათლებაო. და აი როცა ეს გვექნება ჩვენ დაალაგებული, აი ეროვნულ ფესვებზე, ეროვნულ ნიადაგზე, როგორც ჩვენ ყველას გვინდა, ალბათ მაშინ გვეშველება, იქნება ქვეყანა აღორძინებული, ხალხის კეთილდღეობის დონე ამაღლებული და მართლაც იცით, აი დე იურესთან ერთად დე ფაქტოც იქნება ჩვენი თავისუფლება და დამოუკიდებლობა. რაც შეეხება სკოლებს, მე მინდა მწამს და მე მინდა კიდევ ბატონობას ვისურვო და მწამდეს, რომ აი იქნება, იცით, მე ესე მგონია, რომ ეს არის ჩვენი უკიდურესი და ბოლო წერტილი გაჭირვების. ალბათ ამ გაჭირვებიდან უნდა ვიპოვნოთ სწორი გზა და აი ალბათ მე ამ გაჭირვებიდან, ამ გზიდან გამოვალთ და აი ისეთი სკოლები გვექნება, სადაც მართლაც იქნება სწავლა ხალისიანი, უფრო ისე რომ მოსწავლესაც და მასწავლებელსაც მიუხაროდეს, სადაც ტექნიკური საშუალება, დიდაქტიკური მასალა, თვალსაჩინოება გვექნება აუარებელი, სადაც იქნება განახლებული პროგრამები, სახელმძღვანელოები და ყველაფერი ეროვნული ნიშნით, ისე რომ ჩვენი ადაწესები და ჩვენი ის თვითმყოფადობა არ დავკარგოთ და რასაკვირველია კიდევ ცივილიზაცია ეს აუცილებელია კიდევ ვიმეორებ და რამდენი ენაც იცით, იმდენი კაცი ადამიანი არა და ეს ცუდი არ არის თუ სხვისი კულტურის დამფასებლებიც ვიქნებით, გვეწოდინება და რასაკვირველია მათთან გვექნება ურთიერთობა, მაგრამ პარიტეტულ საფუძველზე და არა ისე რომ ჩვენ ვიღაცის კოლონიად ვიგრძნოთ თავი და ვიღაცას უყუროთ და იმ დონეზე განვითარდეთ, რომ აი დღეს რომ ჩვენ სხვა შევცქერით ხელებში, რომ გამოგვიგზავნოს დახმარება, რომ ჩვენ მივიღოთ ხელფასები, მივიღოთ პენსიები და რაღაცნაირად აღორძინდეს ჩვენი ყველა სისტემა, ყველა სფერო. აი ეს ჩვენ შეგვეძლოს ეს რომ სხვა ჩვენზე გაჭირებულ ქვეყნებს გაუკვეთოთ. ბატონო ზეინებ, სხვა ფორმით ხომ არ გამოხატავთ, თუნდაც რა ვიცი, წერა ანალიზს რო ვაკეთებთ მე-20 საუკუნის ეს მინდოდა მეთქვა უბრალოდ ორი სიტყვით, რომ მე-20 საუკუნე გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი დანაშაულის შეგრძნება დაგვიტოვა თავისი არსებობის გამო, დატოვა რა თქმა უნდა დიდი გამართლება საკუთარი არსებობისა იმ ადამიანების სახით, რომლებმაც ავტოგრაფი საკმაოდ ისეთ მაგარ მასალაზე წააწერეს, რომელსაც საუკუნეები ვერ წაშლის. მადლობა ღმერთს, რომ ასეთი ადამიანები იყვნენ და იქნებიან კიდევაც. 21 საუკუნეში მინდა ვისურვო, რომ ყოველ შემთხვევაში ჩემს ქვეყანას იანუსივი ორსახოვანი ნიღაბი მოშორებოდეს იქნება როგორმე. და რაც მთავარია, იმედი ჩვენ კი გვიქვია ძალიან ბანალურად შეწყობა, იმედი ყველაზე ბოლოს კვდება. მე არც ის იმედი არ მინდა მქონდეს, რომელიც არსი არ მეწოდინება და დანიშნულება. აბსტრაქტული ცნება ჩემთვის იმედი ჩვენ ერი ის პატარა გუშინდელი ჩამოყალიბებული ერი არ ვართ და ეს რაღაცა საწოლარებით გამოვიყენოთ, ეს აბსტრაქტული ცნება. ჩვენ გვინდა იმედი ვიცოდეთ რისთვის ცოცხლობთ, რა ქვეყანა ვართ და რა ხალხი ვართ საერთოდ. გავიაზროთ რა დავკარგეთ, რას ვკარგავთ, კიდე და მერტმა დაგვიფოროთ კიდე ხვალ რას დავკარგავთ და რაც თავარია აი ამ დაკარგულის ომის იმედი გქონდეს და ამ იმედს ხალხი დგომა შეგვეძლოს, იგი ჩვენ მეომრებად თუ ვერ გამოვდგებით რაღაცის გაკეთება მაინც შეგვიძლია იმის ზნეობის მხრივ აი გაწმენდილება არის ცოტა გასუფთავებულება გენეზისი მომხდარიყო ჩვენი ერისა და კიდევ ვიძახი მაინც ჩვენ ეროვნულობას გავუსვამ ხას, იმიტომ რომ თუ გადავრჩებით უნდა გადავრჩეთ როგორც ერი. მე სულაც არ მინდა ვიყოთ როგორც ჩვეულებრივი ხალხი, დედამიწის რომელიღაც განიცე. და მინდა რომ ეს იმედი იყოს საბჯენი, აი ისეთი კიოთხურონის, რომლებმაც აი ესეთი დიდი შედევრები შექმნეს მრავალსაუკუნოვანი არსებობის მანძილზე. და გარდა ამისა, მინდა ვისურვო, რომ ვიცოდეთ პოეზიას ვქმნით ისეთ, რომელიც ნაკლებად გვაყენებდეს პროზაულ გაუნწყობილებაზე. მღეროდით იმას, რომელიც ნაკლებად დაგვატირებთ და რაც მთავარია, ხატავდეთ იმას, რომელსაც ჩვენ აბსტრაქტულ ცნებებს არ დავარქმევთ. თქვენი ლექსით ხომ არ გამოხატავდით მაგას? ეს შეიძლება. უფრო კარგად თქვენ იმას, რითაც გინდა და მე და ბატონი ოთარი შემოგთავაზებთ ჩვენს მოსაზრებას.
თქვენ ეს ახალი თემატიკა არ არის, ეს არის შოთა ნიშნიანიძის მისანი ხარიცით არა. ამ ლექს მოდი ჩემ თავსებას მიცემ დავაქვე დედრიციკა. ასეთი ამ ლექს ხარებით გიძოვ წუხილის ბალახს გილოკავ ცრემლის მლაშე კუნძულებს ტანით გიგლისავ ცოდების ტალახს და დასაცლელი დარდით ძუნძულებ ქოშინით გითბობ შემციუნ ჰაერს შენ რომ გეამოს რიჟრაჟის როკლა ხანდახან წყალსაც იმიტომ დავლევ არ თქვან სამშობლო მშიერი მოკლა აღარც ბღარი და აღარც სულუკუნებ ჩემი ცემა რომ არ და გაბრალონ თვალს არ მოხუჭავ შენს დიდ უკუნეთს შენზე მტერმა რომ არ თქვა საბრალო მინდა ერთ გულის ხიბლი გიჩვენო შენ რომ ღალატზე მეტი გაიგო ხანდახან მინდა გადავიჩეხო ეგებს სწორი გზა მაშინ გაიგნო ჩატია უკვე შენი უღელიც რადგან სიყვარულს გული აღარ აქვს ადრე ყოველთვის ქედ მოუხრელი ახლა საგმიზდევ დროის ქარავანს რა ვქნა მითხარი საით წავიდე საით გაგიჭრა გზა და სავალი წუთი სოფელი ქედზე გამიდე ჩემსავით მძიმე ტვირთით მავალი ეგებ როგორმე შენ სულს ვუშველო ბევრმა დაგლოცოს ცოტამ დაგწელოს თორემ ხომ ვიცი ქვეყნად უშენოთ უტყვი ხარი ვარ მხოლოდ სამსხვერპლო არ შეგაწუხებ წუწულ ბღავილით კიდევ დარდი რომ არ მიიკარო მეცა მომივა სულზე ყვავილი ეგებ აპნისი გაგიმირკანო არ გაგიყვითხდეს ოღონდ ბალახი ტრის ბალღამი და ცოფით ნალისი დემოქნეული შენი მათრახი მეგონოს შენი მკაცრი ალერსი ოღონდ გასძელი ოღონდ წამოდეკ ოღონდ დაუყევ საწუთროს ფერდობს თუნდაც აღვირისი ამუნდე როგორც შალვეგოს ჩამუხლო თეთრონს ოღონდ ქართველი შემოარიგე წმენას დამდგარი უცხო ნაკვალევს ჩემ ხმას მაშინაც კი ვერ გაიგე შენ სამსხვერპლოზე როცა დამკრა მადლობთ განწყობილება სასურველია რა თქმა უნდა თუმცა მე შეკითხვაზე კონკრეტულად მაინც ასე დავსვი რომ როგორ წარმოგიდგენიათ მეთქი რა ბუნებრივია რომ სურვილები რა თქმა უნდა გაცილებით მეტია და ასეც უნდა იყოს ეხლა მე ერთ რამ მინდა გითხრათ თქვენ თუ შეგიძლიათ დაუშვათ პარადოქსი და წარმოსახვა წარმოსახვა რა თქმა უნდა შემოქმედებით ბრძანდებით მით უმეტეს ბატონო ოთარი მე მინდა მოვიწვიო აქ ერთი ისტორიული გმირი თუ ამის ნებას მომცემთ ალბათ მომცემთ თქვენს ამის ნებას თქვენს წინაშე წარმოვადგინო და მან თავის საქმელი თქვას ნუ ჩაუთვლით იმას თქვათ ეს მისი აზრი იქნება მაგრამ იქნება ალბათ პარადოქსალური რა შეიძლება ჩვენი აზრების საწინააღმდეგო ბატონო თუ შეიძლება მოვიწვიოთ აქ იცით როცა მომავალზე ვლაპარაკობთ ამობენ რომ წინასწარმეტყველები არსებობენ ხო ასე მიიყვეთ აი თქვათ ის გაიხსენებდით ნოსტრადამუსი ყველაზე დაუშვათ ნოსტრადამუსი ახლა გვეწიოს და 21 საუკუნის საქართველო თუნდაც ჩვენი მომავალი დაინახოს შეგიძლიათ არ დამეხმარო ამაში შემოვიდებით მაშინ ნება ბატონ ოთარს თხოვთ წარმოადგენთ გააგზავნეთ საუბარი იცით რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან გვინდა რომ ყველაფერი რა თქვენ ბრძანეთ ის რასაც ჩვენი ხალხი ფიქრობს ძალიან გვინდა რომ უახლოეს ხანში ეს ყველაფერი გაგებდეს იმის მიუხედავად რომ საფუძველი დიდ ჩვენს შემოვლით საკმაოდ მძიმეა და უაღრესად მძიმე მაგრამ იმის იმედი რომ ქართული ხალხი ყოფილა უფრო მძიმე მდგომარეობაში და გამოსულა მდგომარეობაში იმიტომ რომ ეროვნულ სულს ვერ მოკლავს ვერან როგორი საზღვარგარეთული განათლებაც არ უნდა მიიღოს იმან და როგორი რეფორმაც არ უნდა ჩაატაროს თავისი სარგებლო და როგორი თქვათ ესე იგი ეკონომიურად ესე იგი საქართველოს ხელი აფართოვოს საქართველოს ჯიბეში ქართული სული გადარჩება მე ამის იმედი ყოველთვის მაქვს არა აი ამ განწყობილებით მინდა დავეკითხოთ ახლა ჩვენს სტუმარს როგორ წარმოუდგენია საქართველო აბა რა სიტყვა 21 საუკუნეზე ნოსტრადამუსი მოგესალმებით მეგობრებო და იქნება იგი საუკუნე 21 ქრისტეს შობიდან ხოლო წელი უწოდებენ რომელსაც გველის შემოხვა საქართველოს თეთრი ასპიტი გადმოგრაგრნილი ჩრდილოეთის სითეთრიდან და მარტოებს ტახტს ივერთა მეფე რომელიც იყო წოდებული ვითა
გიორგი გაძევებული ისე როგორც გიორგი რუსი მოწვეული ჩრდილოეთიდან საიდანაც ამოდიოდა მზე ქართველთა უფრო წითელი და წითელზე უფრო წითელი და მოადგება საქართველოს არმია იგი რომლის დროშაც არის წითელი და წითელზე უფრო წითელი ხოლო ჰიმნი და მუსიკა მათ ენაზე მერუშინი რაც ქართულად არის მრუშობა არმიას ამას რომლის ნომერი არის 13 საქართველოში მე-12 უკვე შეხვდება შედგენილი იმ ივერთაგან რომელიც გული არის წითელი წითელ ცხელზე წითელ დროშით ამხედრებული არმიას 13 შემოუძღვება კაცი რომლის სახელი არის რუსული ძველი ბერძნული მამის სახელით ხოლო გვარი შედგენილი მინიჭებულ სახელთაგან უკვე ყოფილი პრეზიდენტისა ზოგისთვის დავით ზოგისთვის კიდევ უბედური გიორგი რუსი და იქნება სისხლის ღრა დიდი 37-ზე უფრო წითელი და წითელზე უფრო წითელი დასრულდება გამარჯვებით 13 ნომრის რომლის დებესას კვლავ ერქმევა მოსკოვი კრემლი და იმავ ვლადიმერს რომლის გვარი იყო ლენინი დიდი ასლი დიდი მამის როგორც სიმაღლით ასევე გულით საუკუნის წინ ხელმეორედ შობილი იგი ბურჯად რუსულ იმპერიისა და იქნება გალობაის სიმონული სამი ეს იქნება წელი რომლის ციფრი თავსა და ბოლოს არის 2 ხოლო შუაში 2 ნული წელი რომელზეც უთქვამს ერთხელ ქართველ პოეტკას გასხიალდება ხევში ზმორებით ტანმოხატული უცხო ზმორებით და ეს ხელი არის არღუნის შატილის ზემოთ და ეს იქნება წელი დიდი კატაკლიზმების სამხრეთის ცაზე გამოჩნდება ნახევარმთვარე რომელსაც ფეხი აჭარაში უდგას ნახევრად წყნარ ოკეანეს გადმოსურავს თეთრი ზვიგენი იმ ბუშის ბუში რომლის წინაპარს რქმევია ყუში და ქართველებს ჩაესმით ყუბში დიდი ჩურჩული იმ დიდი ქვეყნის საქართველო რომ არ ეთმობა არ დაეთმობა საქართველო არა გენშერთა მიტერანთა ყველა სკვითთა ყველა გოთთა და ყველა რამთა რამე თუ არის ეს ქვეყანა გზაც დერეფანიც ოქროსა და ქალთა საბადოც და შეიქმნება დიდი წინისყრა და შეხვდება ყველას თავის წინ იმ საომარი დიდი როლოსგან ნახევარმთვარეს ანუ თურქეთს გაატანენ აჭარა სრულად და ისტორიულ საფაშოსაც ახალციხისას აფხაზეთი და ქვეყანა ოსთა რუსეთისათვის უბოძებია თურმე განგებას ხოლო ქართლი ქვემოც და ზემოც შიდაც და გარეთ ეს ამერიც და იქით იმერიც როგორც ჯორჯია არის ერთი შტატი ამერიკისა სხვა იქნება
საქართველოს წილ კაზინოები შოუები ბარი და ბარი პოდიუმები ლამას ქალთა გამოსაფენად ცისფერი ტრიო ნაღდი ცისფერი ცისფერთა ჯარი ცისფერი დროში თვალთა ჟუჟუნით ცისფერ ეკრანზე გავა საუკუნე 21 და დადგება 22 ჯვრის მონასტრიდან გადმოდგება ქალი მეტყველი არა ქართულით და აუწყებს უცხოელ ტურისტს ოდესღაც თურმე ყოფილა აქ საქართველო მეც ყოფილა რომ თურმე ქართველი ეს იქნება წელი რომლის ციფრით ავსა და ბოლოს არის სამი ხოლო შუაში 2 0 ხოლო გველის არათუ თეთრის არამედ შავის და შავზე შავის დიდი უკუნის იმ საუკუნის გულს ნუ გაიტეხთ ზოგჯერ ცდებოდა მოსტრადამუს